უბრუნდეთ თემას. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ადმინისტრაციულ კორპუსში დღეს 18 საათზე ჯგუფური გამოფენა გაიმართა სახელწოდებით „მედიას მიღმა“. მხატვართა და რეჟისორთა ჯგუფი საკუთარ შეხედულებებს ვიდეო არტის, ზოგი მოკლემეტრაჟიანი არტ ფილმების, ზოგიც ფოტოპრინტის და ზოგიც ტექსტპრინტების საშუალებით გადმოსცემს. დაბრუნდეთ ახლა უკვე სტუმრებთან ერთად. გამოფენის კურატორი დავით ჩიხლაძე და რეჟისორი გიორგი ბუნდოვანი გახლავთ ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მე მაინტერესებს გამოფენის შესახებ ორი სიტყვით რომ მოუყვეთ მაყურებელს და უფრო განვმარტოთ, როგორი გამოფენა არის ეს? არ არის სტანდარტული, არ იქნება მხოლოდ ნახატები, როგორც ვიცით? ხო, ეს გამოფენის სათაური ჩვენ მედიას მიღმა. ეს გამოფენა იქნება ალბათ ის იმპულსი იყოს საწყისი, რომ ეს თანამედროვე ხელოვნება ერთი მხრივ თითქოს მაინც და მაინც პროდუს არ არის განვითარებული საქართველოში, უჩვენ მოვაწილეობთ ხოლმე სხვადასხვა გამოფენაზე, როცა ეს იშვიათად და სხვა ეს არის არტისტები, რომელიც წელიწადში ერთხელ იმართება და სხვადასხვა რაღაც სამხმარი გამოფენებია კიდე ხოლმე ამოდები. და ძირითადად მაინც ესეთი ტენდენცია შეიმჩნევა, რომ აი როგორც ვთქვათ, საერთოდ ზოგადად ქართულ კულტურაში აღებულია უფრო მეინსტრიმის, ვთქვათ ჰოლივუდის კულტურა და საერთოდ გამორიცხულია ნიუ-დანსი, ნიუ-მიუზიკი, რომელიც ევროპაში კულტურის ძალიან ნაწილს წარმოადგენს და ძირითადად ხალხი იზრდება ჰოლივუდის ესთეტიკაზე. იგივე ხდება, ჩემი დაკვირვებით ხდება იგივე თანამედროვე ხელოვნების სფეროშიც, იღებენ მარტო ასე ვთქვათ გაპრიალებულ ნამუშევრებს, აი ესეთი ტენდენცია წარმოვიდა. ჯერ ერთი მხრივ საზოგადო თქმულად არის მის ეს ესთეტიკა. და მეორე მხრივ ძალიან ასეთი სიმულაკრას, ასე ვთქვათ, კლარი გაპრიალებული იმიჯების რაღაც ესთეტიკა შემოდის. და ამის აქედან გამომდინარე რაღაცაა გაჩნდა ეს იდეა, რომ გავაკეთებინა ესეთი გამოფენა მედიას მიღმა, ანუ ეს მედიის ასეთი გაფეთქების მიღმა, რაღაც უშუალო რაღაცისთვის მიგვეგრო. არტისტის ასეთი სპონტანური შექმნილი რაღაც ნამუშევრის გამოჩენაზე უკვეში ხარ. პირველ ღმერთება თქვენს მიერ, ანუ ეს გამოფენა. ასე გამოფენებში მოაწილეობთ და პირველი გამოფენა ჩვენი არ არის, მაგრამ ასეთი ტიპის მეგობრები, თუმცა ქონდა ვატოწერეთელს ქონდა თანამედროვე ხელოვნების ცენტრში ქონდა ესეთი გამოფენა, რომელიც მიმოჩნდა ასევე რაღაცა რევოლუციური იყო ამ კონტექსტში, ქონდა სხვა სხეული. იქ ლაპარაკი ქონდა ისეთ ფაქტურად თემა იყო ის, რომ გარდა ხილულის მატერიალის საფალოში არსებობს სხვა რეალობები, რომლებიც ტექნოკრატიული საზოგადოებისთვის დღეს უკვე მთლიანად მიუღებელია და მთლიანად არის მატერიალისტური ხედვა. ეს იმ ფორზეთაა, რომ როდესაც ქვეყანაში არის ასე ვთქვათ რელიგიური აღმავლობა და მთლიანად მართლმადიდებელი ასეთი განწყობა, და მეორე მხრივ საზოგადოება არის ტექნოკრატიული და მთლიანად ასე ვთქვათ მატერიალისტური რაღაც მსოფლმხედველობაში ჩართული. რა ვაწყებთ, ხომ ეს მხატვრობის ესეთი თემა მეგონი მან წამოიღო თუ არა? ნახატებს კურატორი იყო ველიჩარა, ხო გვარს გოგონა იყო ახალგაზრდა და ვაწყებთ ამ ცენტრში ჩატარდა ეს. ნუ ასეთ ცნობები ხშირი არის, მე გერმანიაში ვიცი, რომ ორი წელი ფონდს გერმანიის ხელოვნების ფონდს ქონდა გამოცხადებული ძალიან დიდი გრანტები, რომ ხალხებს ემუშავათ ისეთ თემებზე, როგორიც არის მიღმა ტექნოკრატიული ინტერესებისა, რომ ვთქვათ, როგორიც არის ფილმები ჰარი პოტერი, მას კულტურაში ესეთი თემები ფიგურირებს და ხალხებაში უნდა იყოს როგორც ფიზიკოსი და მათემატიკოსი ყველაფერი უნდა იყოს ზუსტად როგორც ეს რაღაც ინვენტარი დიზაინის. დიზაინის ენდოსება მხატვრობა ძალიან. ეს ხდება ფეტიში. აი აქედან გვინდოდა რომ რაღაცა გამოსულიყავით და გავაკეთებდი და რაღაც უფრო ცოცხალი უშუალო გამოსულიყავით. მე ბატონ გიორგისაც მინდა ვკითხო, ბატონ გიორგი, თქვენ როგორც ვიცი თავადაც მონაწილეობთ ამ გამოფენაში, ბრძანდებით რეჟისორი, თქვენ რა სახით იღებთ ამ გამოფენაში მონაწილეობას და აი როგორც აღნიშნა ბატონმა დავითმა, კადრს მიღმა, ანუ მედიას მიღმა დარჩენილი, ანუ უფრო რომ განვმარტოთ მაყურებელს, რა იქნება გამოფენაზე წარმოდგენილი? თვითონ ეს სათაური გამოფენის ფაქტიურად იძლევა რამოდენიმე ნაირი
გამოკვეთილების საშუალებას და ყველა შეუძლია თავისებურად გაიგოს. მე პირადად წარმოვადგენ მულტიმედია არტ ჯგუფ სტიგმას, ჩემი ჯგუფი დაარსდა 2006 წლიდან და ჩვენ მუშაობთ დაბალ რეზოლუციის ვიდეოში და ვაკეთებთ ფილმ პოეტრის კინოპოეზიას. მივიღეთ მონაწილეობა უკვე 4 საერთაშორისო არტ ფესტივალში, 3ჯერ არტისტერიუმზე, ერთხელ არტბათ ფესტზე ყაზახეთში და კიდევ გარიხულაში მივიღეთ მონაწილეობა ფესტივალში. შევედით რა თქმა უნდა კატალოგებშიც და ჩვენ ვაკეთებთ სპონტანურ ფილმებს, რომლების არც სცენარიც წერება წინასწარ, არც რაიმე დადგმა არ ხდება, გადის ჯგუფი არტისტების, ესე იგი შერჩეულ რამე, ისაც სპონტანურად შერჩეულ ურბანულ გარემოში და ხდება სპონტანური იმპროვიზირებული მოქმედებები და უბრალოდ მე ამ მოქმედებებს როგორც ოპერატორი, მე თვითონ ოპერატორიც ვარ, მე თვითონ რეჟისორიც ვარ და ყველაფერს მე ვაკეთებ, მე ვალაგებ ამბობ და გამომყავს ფილმ პოეტრი. ხა რატო ფილმ პოეტრი? ჯგუფში ვართ ყველა პოეტები და აქედან გამომდინარე ჩვენთვის აღმოჩნდა ეთქობა წლების მერე რომ მარტო ფურცელზე ლექსის წერა არ იყოს საკმარისი და ჩვენ ეს გადავიტანეთ ესე იგი უკვე ეკრანზე. და რა თქმა უნდა ტექსტები არ არის, არის მუსიკა და არის მოქმედება, მაგრამ ეს პოეზია გადმოტანილია ეს მოქმედებაში. ასეთი სახით ჯგუფი მეორე რამდენადაც მე ვიცი საქართველოში არ მუშაობს და ჩვენ ალბათ რაც შეეხება ახლა აი ამ მედიას მიღმა დამოკიდებულებას. ჩემი პირადი გამოცდილებინა შემიძლია გითხრათ რომ თემი ჩემი შეგენებული ცხოვრება მე ფაქტიურად მიწისქვეშეთში მუშაობდი და ასე ვთქვათ ანდერ რაუდის ტრადიციებს ემსახურებოდი. როგორც პოეტი, როგორც არტისტი წლების განმავლობაში ვაკეთებდი როგორც ნათოსთან ერთად ისე სხვა მეგობარ არტისტებთან ერთად პერფორმანსებს, სხვადასხვა აქციებს, უამრავ ახლა ვერ ჩამოვთვლი 25 წელზე იწელება ეს ჩემი პირადად არტ მოღვაწეობა და ეხლა რაც კეთდება ზუსტად აი დათო უკვე ძალიან კარგად გამარტა ჩემთვის პირადად როგორც ამ ჯგუფის ხელმძღვანელის და რეჟისორისთვის და აი ამ ჯგუფისთვის ამ შემთხვევაში ეს არის ზუსტად ის რასაც მედიას მიღმა ჩვენ ვაკეთებთ აი რეალურად იმ გამოფენაზე წარმოდგენილი ყველა ექსპონატები ვინც მოვა და დაათვალეს მიხვდება რომ ეს არ არის შექმნილი მართლაც რაღაცა თვით რეკლამირების ან რაღაც თვით რაღაც იმიჯების შესაძლებლად ეს არის რეალურად აი ადამიანის შინა ბუნებიდან ამოღებული, რასაც პრანა მოყვება და რეალურად სასიცოცხლო ენერგია მოყვება ყოველ ნამუშევარს. პათოლოგიური შეგაცვეთინეთ, ან ძალიან საინტერესო ხელოვნების სფეროა თქვენაზეც აუბრობთ, ხა თავისთავად. უბრალოდ როდესაც ეს ყველაფერი ხდება სპონტანურად, სიუჟეტი თვითონ, ან უფრო მაყურებელს კარგად გავაგებინოთ, სიუჟეტი ამ შემთხვევაში როგორ ხდება სიუჟეტის ჩამოყალიბება? ზუსტად ეგ არის პარადოქსი, რომ არც ერთ ჩემს ფილმს და არა და 2006 წლიდან დღემდე 54 მილიარდ ფილმი გავაკეთე, არც ერთ ჩემ ფილმისთვის არ დაწერილა წინასწარ სიუჟეტი. რაც შეეხება პერფორმანსებს, იქ რა თქმა უნდა ვდგავდით, იმიტომ პერფორმანსი ფესტივალზე რომ დააჩვენო, ვარეპეტიციებდით სამჯერ წინასწარ ვიდეოდით და რაღაც. არც ერთ ფილმს არ გააჩნია სიუჟეტი. ანუ მიბრძანდებით. აი მე ვიკრებებით დაუშვათ სიტყვაზე მარჯანიშვილის მეტროსთან. მივიდივართ მე რეცეპტ ურბანულ გარემოზე, შეიძლება იყოს პარკი, შეიძლება იყოს დანგრეული ქარხანა, ფაბრიკა, შეიძლება იყოს ქალაქად რაღაც მიტოვებული შახტები სიტყვაზე და აი ურბანული გარემო რო შეირჩევა და მოგვეწონება, იქ ხდება მე ეს მე გახლავართ ასევე ჩემთან ერთად უკაცრავად არის ბატონი მიხეილ გისტი რომელიც ასევე თანადამფუძნებელი არის ამ ჯგუფის ჩვენ ერთად მოვდივართ 2000 წლიდან და მე და ბატონი მიხეილი თან ბატონი მიხეილი წამყვანი არტისტიც არის ამ ჯგუფში შეიძლება ვაწმენდეთ არტისტებს ან ელემენტარულ მითითებებს რომ არტისტებმა იმოქმედონ შემდეგ უკვე ფილმს მე ვალაგებ და გამოდის კიდე პოეზია. ანუ არტისტები თქვათ. არტისტები, რა თქმა უნდა, ზუგში არის 6 არტისტი, ჩემი ჩადგმით. ბატონ გიორგი, ანუ როგორც აღნიშნეთ, ანუ ეს ანუ თქვენ არ არის ეს პროფესიონალური პროდუქტი, ასე ვთქვათ, ანუ ამ საკითხი პროფესიონალი, რადგან საქართველოში არ არსებობს ზოგადად, ანუ დამკვიდრებული ასეთ ტენდენცია. რაღაცნაირად რამდენად აკმადი იქნება დამთვალიერებლის მხრიდან ეს ყველაფერი და სწორად გაიგებს თუ არა? გეტყვით, მე ახლა თუაც შეიძლება ამერიოს ალბათ 2010 წლიდან დღემდე გამართული ალბათ ერთი 30 კინოჩვენება მაგ სხვადასხვა კულტურულ სივრცეებში და მაყურებელია მოდის ყველანაირი ფენის და ყველანაირი წრის წარმომადგენელი როგორც პატარა თინეიჯერებიდან ისე მოხუცებამდე მოსულა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც მაყურებელს ვერ გაუგია და ელემენტარულად გასულა დარბაზიდან, იმიტომ რომ ვერ გაუგია, არა ის ვარ მოწონებია ან არა, ვერ გაუგია. ყოფილა შემთხვევები, როდესაც მაყურებელზე უმოქმედია ფსიქიკაზე, ვისაც ცოტა სუსტი ფსიქიკა, უმოქმედია იმ საუნდს, რომელსაც მე ვადებ ცოტა მძიმედ, იმიტომ რომ ვადებ ექსპერიმენტულ მუსიკას და ძალიან განსხვავებულ მუსიკას და მუსიკალურადაც. მუსიკალურად ხო, არა, მუსიკალურად მე უბრალოდ ვიყენებ სხვადასხვა ექსპერიმენტული მუსიკის ნიმუშებს, როგორცაც ის კომპოზიტორი არ ამბავს, მაგრამ ზუსტად ამ ჯგუფის დანიშნულებაც ის არის, რომ ეს არის ზუსტად აი მედიას მიღმა ჯგუფი და ზუსტად აი ეს ყველა რეაქცია ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერი მაყურებლის რეაქცია. ბატონო დავით, თქვენ გითხავთ ახლა ანუ თქვენ ხართ ორგანიზატორი, ხო? ამ
თუ გადის ცენზურას, ანუ რეჟისორები, რომლებსაც მოაქვს თავიანთი ნამუშევარი, ხო? ანუ სულ ერთია რა რაოდენობა შეიძლება იყოს რჩევები, მაგრამ რჩევები იყოს ერთი ფილმი ვიდრე ორი ან რაღაცა ისეთი რჩევები. აი ინფორმაცია თვითონ გაოფენა იყოს, რა თქმა უნდა, კაცის სახე კონდეს უფრო რაც ამ სტილს კონფერენს მომი ისე რომ ეს არ შეიძლება ან შეიძლება ესე ცენზურა. ანუ თუ ცენზურას არ გადის, ესე იგი შესაძლებელია ჩვეულებრივი ვიდეო მოყარულმა წოიტანოს და მიიღოს მონაცემა. აი ეს არ არის ისეთი გამოცხადებული საკონკურსო პროექტი. ეს უკვე ჯგუფია, ვისაც მე პირადად ვიცნობი და დავეკონტაქტები. აა ანუ სხვა საშუალებების საშუალებაა გამოცხადებული. მე როგორც მივხვდი, ეს არის ერთგვარი აქციის სახე, ხო? თქვენ ამბობთ, რომ ეს კადრს მიიღმა, ანუ ყოველგვარი ფილტრების და გაპლასმა საპურის სახეების გარშე, ხო, ანუ როგორც აღვიქვით, ერთი ერთში მაყურებელს აჩვენებთ იმ თავისი ხარვეზით, ნაკლით თუ ანუ არაფერად და ანუ სწორი საფუძველი აპარატი არის და ვიღაცის მონაწილეობის მიიღება. ანუ ეს თქვენი ჯგუფია და უბრალოდ ვერ შეგვიძლია. ანუ როგორც მოგოთ არ დაეტევა რაღაც გამოკვლევის კონკრეტული მონაწილეობა. ეს ჩემი პირადი სადაც მივხვდი რომ აი ამას შეიძლება ხოლმეს ასეთი ნამუშევარი ან და ეს ადამიანი თავის შემოქმედებით ეცევა რაღაც აი ამ კონცეფციის რაღაც სფეროში. ვთქვათ, მოწილები ძალიან სხვადასხვა არაერთგვაროვანი არიან, ვთქვათ, არის ყველაზე უფროსი ასაკით და კარიერით უშალი ხუმარაშვილი, რომელიც ის არის აბსტრაციონიზმის, ასე ვთქვათ, პიონერი საქართველოში, ჯერ კიდევ კომუნისტების პერიოდიდან 70-იანი წლებიდან. ну да საპოლიტიკია ესეთი რა აბსოლუტურად შულა მაძრაძესთან ერთად ის აბსოლუტიზმის ასე ვთქვათ ესთეტიკა შემოიტანა არის ბიოგი ბუნდოვი რომელიც აკეთებს აი ესეთ პოეტიას თავის ასე ვთქვათ ბეკგრაუნდით მაგრამ აკეთებს პოეტურ აბსტრაქციებს ვიდეო აბსტრაქციებს რაღაც თავის ჯგუფთან ერთად ერთი რაღაცა დავუმატო აუცილებლად რომ ძალიან დიდი მადლობა მინდაუხრა საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას მის ადმინისტრაციას და კერძოდ ბატონ გიორგი კეკელიძეს და გიორგი საბანაძეს რომელიც ყოველთვის შეხვდა ძალიან დიდი მადლობა ძალიან ვერ დროს შეზღუდულები წარმატებებს გისურვებთ და საინფორმაციო გამოშვების საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკის ადმინისტრაციულ კორპუსში კუშინ ჯგუფური გამოფენა გაიხსნა სახელწოდებით მედიის მიღმა ექსპოზიციაზე სხვადასხვა ფოტოგრაფების ნამუშევრები იყო წარმოდგენილი ასევე ნაჩვენები იყო გიორგი ბუნდოვანისა და ჯგუფ სტიგმატის ერთობლივი ორი ფილმიც. ღონისძიების ფარგლებში დღეს ხელოვანებს შორის დისკუსიაც გაიმართება გამოფენა კი მხოლოდ დაიხურება. ეს კონკრეტული გამოფენა არის ეროვნული ბიბლიოთეკის ზოგად პროექტის ნაწილი, რომ თვალს ის სივრცე გახდეს თანამედროვე ხელოვნებისთვისაც ხელმისაწვდომი და მისი საგამოფენო დარბაზებში ძალიან ხშირად იმართებოდეს თანამედროვე არტისტების სხვადასხვა პერფორმანსი, საგამოფენო ასე შემდეგ. ეს ფილმები, რომლებიც დღევანდელ გამოფენას მედია მიღმას ფარგლებში იქნა შერჩეული კურატორ დავით ჩირვაძის და ჩემს მიერ ერთობლივად, ორი ფილმი 2011 წელს გადაღებული, ეს არის „იავნარიდან“ ველური საფუძველი, რომელიც თავისი კონცეპტუალური დათვისთვით ერთგვარად ეხმიანება თემას, რა თემასაც აერთიანებს ყველა არტისტები.